მოგესალმებით ყველას, ჩვენ ვაგრძელებთ ხელის დაბანვის წესების შესწავლას. დღევანდელი ჩვენი თემაა თუ როდის უნდა თქვას ადამიანმა კურთხება დილით ხელის დაბანვის დროს. როდესაც ადამიანი იბანს დილით ხელებს, უნდა თქვას ბერახა მანამდე, სანამ ხელს გაიწმინდავს ხელსაწმენდზე. ანუ ჯერ იბანს ხელებს სამჯერ, მერე ამბობს ბერახას, და მხოლოდ და მხოლოდ მერე ბერახის მერე იწმინდავს ხელს ხელსაწმენდზე. რატო? იმიტომ რომ ბერახა კურთხევა იყოს ოვერ ლაასიათან. ანუ ჩვენ გვაქვს ესეთი წესი, რომ ყველა ბერახას, რომელსაც ჩვენ ვამბობთ, უნდა ვთქვათ მოქმედებამდე. ანუ სანამ შევასრულებთ რაიმე მიცვას, ან მოქმედებას, ან გავაკეთებთ რაიმე მათს. ბერახის თქმა არის საჭირო, სანამ გააკეთებს ადამიანი მოქმედებას და არა მოქმედების შემდეგ. და დილის ნეტირათე ადამიანის წესი ზუსტად იგივე არის, როგორც სეუდის წინ ხელების დაბანვის წესი. რომ სეუდის წინათაც, როცა ვიბანთ ხელებს, საჭირო არის, რომ ჯერ ხელები დავიბანოთ სამჯერ, მერე ვთქვათ ბერახა და მერე გავიწმინდოთ ხელები ხელსაწმენდზე. ესევე თვლის არიაკადოშიც, რომ სწორე არის, რომ ადამიანმა სანამ გაიწმინდავს ხელებს ხელსაწმენდზე, მანამდე თქვას ბერახა. რადგანაც ის გვიხსნის, რომ ადამიანს რუახრა უწმინდური სული ხელიდან არ შორდება მთლიანად, სანამ ხელებზე სამჯერ არ დაისხავს წყალს, და მხოლოდ და მხოლოდ იმის მერე, რომ სამჯერ დავისხით ხელზე წყალი, შეუძლია ადამიანმა უკვე სუფთა ხელებზე თქვას ბერახა ან ნეტილათია დაი. თუ ადამიანი იმყოფება ისეთ ადგილას, რომელი ადგილიც არ არის სუფთა, და იქ არ შეუძლია ბერახის თქმა, როგორ მოიქცეს ადამიანი? ერთი მხრივ გვაქვს ესეთი წესი, რომ ბერახის თქმა შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ სუფთა ადგილას, როგორც გვიწერია ვეჰაია მახანეხა კოდეშ, ანუ შენი სადგომი უნდა იყოს წმინდა. ანუ იმ ადგილას, სადაც ადამიანი ბერახას ამბობს, ის ადგილი უნდა იყოს სუფთა. მაგრამ თუ ადამიანი იმყოფება, ესე იგი, არასუფთა ადგილას, რა გააკეთოს? და აქ ბრძანებს ალახა, რომ ჯერ უნდა დაიბანოს ხელები სამჯერ, გაიწმინდოს ხელი ხელსაწმენდზე და მხოლოდ მერე გავიდეს იმ ადგილიდან, უწმინდური ადგილიდან, სუფთა ადგილას, და იმ სუფთა ადგილას თქვას ბერახა ხელის დაბანვაზე. ოღონდ ერთ რამეს უნდა გაფრთხილდეს, რომ ხელის დაბანვას შორის და ბერახის თქმის შორის ძალიან დიდი დრო რო არ გავიდეს. და ამ შემთხვევაში ჩვენ ვის ვეყნობით რაბენუ ხიდას აზრს, რომელიც თვლის, რომელიც გვასწავლის და რომელიც ესე თვლის, რომ უწმინდური სული არ შორდება ადამიანს ხელიდან, უწმინდურობა არ შორდება ადამიანს ხელიდან, სანამ ადამიანი სამჯერ არ დაიბანს ხელებს წყლით და მერე გაიწმინდავს ხელებს ხელსაწმენდზე. მხოლოდ და მხოლოდ გაწმენდის შემდეგ შორდება ადამიანს ხელებიდან უწმინდურობა. ასე თვლის რაბენუ ხიდა. და ამ შემთხვევაში, როდესაც იმ ადგილას ჩვენ ვიმყოფებით და ის ადგილი არ არის მთლად სუფთა, შეგვიძლია დავეყნოთ რაბენუ ხიდას აზრს. მაგრამ უმრავლესობა წესდამფუძვლებლები, ფოსეკები თვლიან, რომ ჯერ ადამიანმა უნდა თქვას ბერახა და მერე გაიწმინდოს ხელი. მაგრამ კიდევ ერთხელ, გამოუნაკლის შემთხვევაში შეგვიძლია დავეყნოთ რაბენუ ხიდას. აგრეთვე არის ესეთი მინჰაგი, რომ ზოგიერთი ადამიანი ამბობს ნეტილათე ადამიანის ბერახას სხვა დილის ბერახებთან ერთად და მათაც აქვთ საყრდენი. ანუ ესეთი აზრიც არსებობს, არიან ფოსეკები, რომლებიც ამას უშვებენ და ამბობენ, რომ ესეც შეიძლება გაკეთდეს, ანუ აქვთ მათაც საყრდენი. მაგრამ თავდაპირველად უნდა გავაკეთოთ ისე, როგორც, ესე იგი, უმრავლესობა წესდამფუძვლებლები გვეუბნებიან,
რო ნეტირათი ადაიმი, ესე იგი, უნდა გაკეთდეს ცალკე, უნდა ითქვას ბერახა მასზე და დილის ბერახები მერე უნდა ითქვას ცალკე. თუ მაგალითად ადამიანს არ აქვს ხელსაწმენდი იქ და ხელსაწმენდის მაგივრად არის იმის საშუალება, რომ გაიმშრალოს ხელი, თუ იცით არსებობს მანქანები, რომლიდანაც თბილი ჰაერი გამოდის და აქვს იმის საშუალება, რომ იმ მანქანაზე გაიმშრალოს ხელი, ალახა გვეუბნება, რომ დაშვებული ამის გაკეთება და მანქანითაც შეუძლია ადამიანმა გაიმშრალოს ხელები. შემდეგი წესი გვეუბნება ესეთ რაღაცას. თუ მაგალითად ქალს გამოეღვიძა შუაღამისას და წურია წყალი, რა უნდა გააკეთოს? და ალახა გვეუბნება, რომ შეუძლია გაიწმინდოს ხელები გადასაფარებელზე, ანადიალაზე, ან რაიმე ტილოზე, არა აქვს მნიშვნელობა, რაზეც ხელის გაწმენდა შეიძლება, და ჩვეულებრივად აკურთხოს ბერახა წყალზე და დალიოს, მიუხედავად იმისა, რომ ხელები არ დაუბანია. და ამ შემთხვევაშიც, როდესაც ხელებს იწმინდავს რაიმეზე, რაზეც ხელის გაწმენდა შეიძლება, ნაჭერზე ან გადასაფარებელზე, არ არის ვალდებული, რომ სამჯერ გაიწმინდოს. საკმარისია, რომ ერთხელ გაიწმინდოს. და თუ დალია რევიითი წყლის, ანუ 86 გრამი წყლის, საჭირო არის, რომ აგრეთვე აკურთხოს წყლის მერე კურთხევას, ხო, ბორენე ფაშოთი, ანუ შეუძლია, ვალდებული არის, რომ აკურთხოს. და ჩვენ დროს კიდე არის ესეთი რაღაცა, რომ ბევრი ხალხს საერთოდ ღამის პერანგით ძინავს, პიჟამოთი ძინავთ და იმათი ხელები დაცულია, რომ პიჟამო იცავს, რომ არ შეეხოს ხელი ისეთ ადგილებს, რომელიც დაფარულია სხეულზე. და ამ შემთხვევაში, ვისაც პიჟამოთი ძინავს, ისიც კი არ არის საჭირო, რომ რამეზე გაიწმინდოს ხელი. ესე გვეუბნება ალახა, რომ ამ შემთხვევაში თუ ადამიანს პიჟამოთი ძინავს, არ არის ვალდებული საერთოდ, რომ დაჟე გადასაფარებელზე ან ხელსაწმენდზე ან რამე ტილოზე გაიწმინდოს ხელი, არამედ რა შეუძლია გააკეთოს, ჩვეულებრივად გამოეღვიძა, აკურთხოს ბერახა წყალზე და დალიოს. ოღონდ ერთ რამეს უნდა გაფრთხილდეს, რომ უშუალოდ ხელით წყალს არ შეეხოს. ანუ ჭიქა შეუძლია აიღოს ჩვეულებრივად, აკურთხოს ბერახა და დალიოს. ოღონდ უნდა გაფრთხილდეს, რომ წყალს არ შეეხოს. რატო? იმიტომ რომ მაინც ხელები, ესე იგი, უწმინდური აქვს. და ზაფხულში, როდესაც ცხელა, სიცხის გამო მაინც ხშირად არის, რომ ადამიანი ეხება დაფარულ ადგილებს, რომელიც იმ დაფარულ ადგილებს, რომელიც აქვს ადამიანს სხეულზე. და ამ შემთხვევაში თუ გამოეღვიძა ადამიანს შუაღამისას და უნდა წყალის დალება, ჯობია, უჯობესია, რომ თავი დაიზღვიოს, გაიწმინდოს ხელები რამე ნაჭერზე ან რაღაცაზე, რაზეც შეიძლება ხელების გაწმენდა ან გადასაფარებელზე, და აკურთხოს ბერახა და დალიოს წყალი. დიდი მადლობა.